მანამდე კი იყო მოსახლეობასთან შეხვედრა დედოფლის წყაროსა და საგარეჯოში ქართული ოცნების ლიდერებმა ადგილობრივებს დავით სონგულაშვილი წარუდგინეს და კანდიდატის უპირატესობებზე ისაუბრეს. საუბარი ასევე შეეხო უკვე განხორციელებულ და საომავლო პროექტებს. ძალიან მიხარია, რომ დღეს ვიმყოფებით საქართველოს ამ ულამაზეს მხარეში. მხარეში, სადაც იციან სიტყვისა და საქმის ფასი. Ამ ჩევლთან შეხვედრა და დავით სონგულაშვილის წარდგენა საგარეჯოდან დაიწყო. ქართული ოცნების ლიდერებმა განხორციელებული პროექტების შეჯამებასთან ერთად ყურადღება პრობლემებზეც გაამახვილეს. შრომა აქ კახეთის ამ რეგიონში არ არის რაღაც ფუჭი სიტყვა და ამის დამადასტურებელი ფაქტი არის ის, რომ მარტივ მაგალითს მოგიყვანთ და ძალიან გასაგებს თქვენთვის. 2012 წელს კახეთში სრულად კახეთში წარმოებული იყო 52000 ტონა ყურძენი. 2019 წელს კახეთში შარშან ჩვენ ყველამ ერთად ვაწარმოეთ და ჩავიბარეთ 278000 ტონა ყურძენი. ხუთჯერ მეტი ხალხო, ხუთჯერ მეტი. ეს იყო უფრო ხარისხიანი, უფრო კარგი და წელს 2020 წელს. ჩვენ ველოდებით კიდე უფრო მეტს. მიუკაკუნებთ 300000 ტონა ყურძენს. ჩვენი მთავარი ამოცანაა პირველ რიგში რომ ჩვენ შვილებს ახალგაზრდობას შეუქმნათ ყველაფერი იმისთვის რომ ქვეყანაში შიგნით აქ მიიღონ კარგი განათლება, იყვნენ მაგრები, ეფექტურები. ჩვენ რა თქმა უნდა ვართ ღრმად დარწმუნებული გამარჯვებაში. ვინაიდან ალტერნატივა მოდი თქვათ ჩვენს ხელისუფლებას და ჩვენს პარტიას დღეს ქვეყანაში არ აქვს. მე არ ვამბობ იმას რომ ჩვენ ვართ იდეალურები. ბუნებრივია ჩვენ შეცდომები მოგდის, მაგრამ ჩვენ ამ შეცდომებს ვასწორებთ. მივდივართ წინ. ჩვენ გვაქვს ჩვენი შეცდომების დანახვის უნარიც, ამის აღიარების უნარიც, ამის გამოსწორების შესაძლებლობაც. ჩვენი გუნდი პრემიერის ხელმძღვანელობით, ჩვენი მთლიანი ქართული ოცნება, მისი ლიდერის, ბიძნაიმერშვილის ხელმძღვანელობით, მე მჯერა რომ ამ მონაპოვარს, თავარ მონაპოვარს, თქვენთან ერთად ზურპასუ მეგობრებო, კიდევ უფრო განამტკიცებს 2020 წლის ოქტომბრის არჩევნებში. ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ, თუ რა პროექტები განხორციელდა 2012 წლის შემდეგ, რა რეფორმები გავატარეთ, თუ როგორია მხარდაჭერა და თანადგომა სახელმწიფოს მხრიდან სხვადასხვა მიმართულებებით. სოფლის მეურნეობა, ჯანდაცვა, განათლება და ასე შემდეგ. თუმცა რა თქმა უნდა პრობლემებიც ბევრი გვაქვს. არის გამოწვევები ქვეყანაში, რასაც რა თქმა უნდა ჩვენი მხრიდან ჭირდება ღირსეული პასუხები. მე დარწმუნებული ვარ ჩვენი ერთობით, ერთიანი ძალისხმევით ყველა გამოწვევას გადავლახავთ. განათლებული, პატიოსანი, ღირსეული და კრეატიული ეს ის შეფასებებია, რომელიც დავით სონგულაშვილის წარდგენის დროს ისმოდა. სონგულაშვილი უკვე 4 წელია გურჯაანის მაჟორიტარი დეპუტატია. შესაბამისად, მან უკვე იცის, რა სჭირდება კახეთს. წარდგენას დავასწარი და საგარეჯოს უბრავლეს სოფლებში უკვე შევხვდი მოსახლეობას. ცხარე დისკუსიებიც ჰქონდა და აქტიური მსჯელობებიც. ერთ-ერთი მწვავე პრობლემა, რომელიც დღეს საგარეჯოში დგას, ეს არის წყალმომარაგების პრობლემა, რომელიც პირველი საზრუნავი იქნება შემდგომი 4 წლის განმავლობაში. აგრეთვე დღევანდელმა სიტუაციამ კიდევ ერთხელ ძალიან დიდ გამოწვევად გაგვისახა წინ ინტერნეტიზაცია. მე კახელი ვარ და მაჟორიტარობის კანდიდატობა კახეთში არ არის მხოლოდ რაღაც პოზიცია ან მომავალი თანამდებობის დაკავების სურვილი. მე ამ კულტურის ნაწილი ვარ და კახეთის სახურება არის ჩემი სულიერი მისიის დიდი ნაწილი. საგარეჯოს შემდეგ დავით სონგულაშვილი დედოფლის წყაროში წარადგინეს. საუბრის მთავარი თემა კვლავ პარტია ქართული ოცნების პრიორიტეტები და სამომავლო გეგმები იყო. დედოფლის წყაროში რა თქმა უნდა ბევრი გამოწვევა, ბევრია შესაძლებლობაც და განვითარების პოტენციალი. ამ გამოწვევის და გამოწვევების დასაძლევად და განვითარების ახალ ეტაპზე გადასასვლელად საჭიროა რომ თქვენი მაჟორიტარობის კანდიდატი იყოს ღირსეული ადამიანი. ჩვენ ძალიან ბევრი ვიმუშავეთ, ჩავატარეთ გამოკითხვები, თუ ვინ უნდა ყოფილიყო ეს ადამიანი, რომ თქვენთვის ადგილობრივი მოსახლეობისთვის ყოფილიყო მისაღები კანდიდატი. მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ ამ ძალიან მნიშვნელოვან არჩევნებში. ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჩვენ ჯანღორით სავსე ადამიანებს ქონდეს სამართლიან გარემოში შრომის შესაძლებლობა იმისთვის, რომ ჩვენი ოჯახები ღირსეულად დარჩინოთ. გზა, წყალმომარაგება და გაზი არის ჩვენი პირველადი მოთხოვნა, ჩვენი სოფლად მცხოვრები და რაიონში მცხოვრები ადამიანების და ამას წლები არ უნდა დაჭირდეს. სამთაწყაროში ახლა აშენდება თქვენთან ახალი სკოლა 300 ბავშვზე. არ არის ეს საკმარისი.
თავარი ის არის რომ უნდა იყოს სამართლიანობის შეგრძნება ჩვენი საერთო საზრუნავი ახლა უნდა იყოს განვითარება და კეთილდღეობა ჩვენი მოსახლეობის რომელიც რა თქმა უნდა არ იქნება ჩვენს ქვეყანაში თუ არ იქნება მშვიდობა თუ არ იქნება სტაბილურობა და თუ არ იქნება თავისუფლება მეგობრებო ის თავარი მონოპოლია რომელიც ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა ჩვენს გუნდთან ერთად მოიტანა ჩვენთვის ყველასთვის არის თავისუფლება მოდი თქვათ ყველამ ერთად ვიყავით თუ არა ჩვენ თავისუფლები 2012 წლამდე რა თქმა უნდა არ ვიყავით შესაბამისად ჩვენი საერთო ამოცანა არის ის რომ ის მთავარი მონოპოლი რომელიც ჩვენ ყველამ ერთად მოიპოვეთ გამყარდეს 2020 წლის ოქტომბრის არჩევნებით როგორც კახეთის შუს ყოველთვის გულწრფელად მიხარო და ის უზარმაზარი ცვლილებები რომელიც ამ მუნიციპალიტეტში გახორციელდა მოწესრიგდა და საგზაო და სამედიცინო ინფრასტრუქტურა რეაბილიტირდა თითქმის ყველა ბაღი და სკოლა გაზიფიცირდა თითქმის ყველა სოფელი მოსახლეობა ყველაზე კარგად იცის რომ ქართული ოცნების ხელისუფლებას არ აქვს ალტერნატივა თითოეულ თქვენ განთარმოვალ თითოეულ პრობლემას გავეცნობი დავით სოღულაშვილი სიტყვას გაძლევთ რომ ვიქნები ყოველთვის თქვენს გვერდით და თავდაუზოგავად ვიშრომებთ თითოეული დაპირება შესრულდეს დავით სოღულაშვილის მხარდამჭერებს შორის არიან საზოგადოებისთვის ცნობილი სახეები დღეს ისინი შეხვედრას ქართული ოცნებისა და დავით სოღულაშვილის მხარდასაჭერად დაესწრნენ ჩემი აკოფნა რა თქმა უნდა ნიშნავს მხარდაჭერას პირველ რიგში რომ დათო ჩემი დიდი ხნის მეგობარია ახალგაზრდა კაცია ენერგიული ყველაზე მთავარი ის არის რომ იცის რა ჭირდება თავის რაიონს ძალიან დიდი ხანია ვიცნობ ბატონ დავითს და დარწმუნებული ვარ რომ ის ყოველ შემთხვევაში რა საქმესაც აკეთებს და აუცილებლად გააგრძელებს და ვფიქრობ რომ ძალიან კარგი კანდიდატურაა ჩვენი კახელების ხმა როდესაც იქნება ქართულ პარლამენტში სასიკეთოდ იქნება და რამე სერიოზული მოხდება და კარგი მოხდება ჩვენი ქვეყნისათვის იმიტომ რომ დათოს კარგად ვიცნობ და პატივისცემ მას როგორც პიროვნებას და ადამიანს დავით სოღულაშვილი საგარეჯოს დედოფლისწყაროს გურჯაანისა და სიღნაღის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატია. მართულ გუნდში მის გამარჯვებაში დარწმუნებულები არიან.